Olimpiuri cecxli kobuletshia, olimpiuri tamashebis simbolo, munitsipalitetis tsentraluri parkidan srelobit kulturis saxshi meitane, sadats adgilobrivi shemokmedebiti jgupebis monatsileobit konserti gaimerta. Mestiden chamotanili cecxli sportsmenebma Zviad Lazishvilma miigo. Mastan ertat estafetashi 10-amde sportsmeni monatsileobda. Olimpiuri cecxli sakartveloshi 26 mayis shemovida da is etapobrivat kveqnis 67 munitsipalitetshi chaitanes. Srelobat dges kobuletshi dasulda. Olimpiuri simbolo დღეიდან დედაქალაქში დაიდებს ბინას. რიგით მე-13 ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015 26 ივლისს გაიხსნება და 1 აგვისტოს დასრულდება. უზარმაზარი პასუხისგებლობა, დიდი პატივია ჩემთვის, ჩემი ოჯახისთვის, იმიტომ რომ ჩემი შვილი ღებულობდა ფაკელს, ჩირაღდანს და ვამთავრებ მე. უზარმაზარი პასუხისგებლობა და ბედნიერი ვარ. რომ ეს დიდი პატივი მოხდა მე და ჩემ ბიჭს. მე მინდა პირველ რიგში მიულოცო ყველა სპორტსმენს, ყველა ჩემპიონს, ყველა ქომაგებს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე. ასე ნამდვილად აღფრთოვანებული ვარ, ნათა პირველად ვესწრები ასეთ ღონისძიებას. ალბათ ის ისტორიული ფაქტი, რომელიც აჭარაში ფაქტურად ბათუმში პირველად ქობულეთელმა რეზოჩელებაძემ აანთო ცეცხლი და დღეს ქობულეთით მთავრდება, ასე რომ ვთქვათ, მოგზაურობა ამ ჩვენი ოლიმპიური ცეცხლის და პირდაპირ მიემგზავრება თბილისში. ეს ყველასთვის, ყველა ქობულეთელისთვის მნიშვნელოვანი დღეა დღეს. ესტაფეტამ სტარტი აიღო 26 მაისს, აჭარიდან, ბათუმიდან დაიწყეთ და ასევე აჭარი მთავრდება, სიმბოლურია ნამდვილად ეს ყველაფერი. დღეს ქობულეთში ვიმყოფებით და ქობულეთიდან უკვე ოლიმპიური ცეცხლი გაემგზავრება თბილისში, სადაც საღამოს იქნება საზეიმო დახვედრის ცერემონია და ასევე გრანდიოზული კონცერტი.